დედამიწის დღესთან დაკავშირებით პროექტ მზარდი ლიდერები, მზარდი ცვლილებები მწვანე ქალაქის ფარგლებში ბონცის მუნიციპალიტეტში ქოშის ციხეზე დასუფთავების აქცია გაიმართა. შეგროვილი ნარჩენები გადახარისხდა. ახალგაზრდებმა ვარგისიანი პლასტმასის ბოთლები მოხატეს და მათგან სხვადასხვა სახის მეორადი მოხმარების ნივთები შექმნეს. აქციის მიზანია საზოგადოების ცნობიერების ამაღლება, რათა თითოეულმა ადამიანმა გაითავისოს საკუთარი როლი დედამიწის გადარჩენაში. ახალგაზრდებთან ერთად აქციაში ჩაერთვნენ საქართველოს პარლამენტის მაჟორიტარი დეპუტატი გოგი მეშველიანი, ბონცის მუნიციპალიტეტის მერიის საკრებულოს თავმჯდომარე თამარ ჟორჟოლიანი და ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე გიორგი მირიანაშვილი. საქართველოში დედამიწის დღე პირველად 1990 წელს საქართველოს მწვანეთა მოძრაობის ინიციატივით აღინიშნა. მას შემდეგ ყოველწლიურად ამ ღონისძიებას უერთდება მრავალი ორგანიზაცია და მოხალისე, რომლებიც ახორციელებენ სხვადასხვა ტიპის გარემოსდაცვის საქმიანობას მთელი ქვეყნის მასშტაბით. ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდობის ჩართულობა ზოგადად მუნიციპალიტეტის მართვის პროცესებში და განსაკუთრებით გარემოს გაფრთხილების და ზოგადად დანაგვიანებასთან ბრძოლის პროცესებში. ისეთი ხელისუფლება მაჟორიტარი პარტიული აქტივი ვერ მოუვლის ჩვენს მუნიციპალიტეტს, თუ არ იქნება ჩვენი საზოგადოების ყველა წევრის აქტიური ჩართულობა. ჩატარდა დასუფთავების აქცია ქვეში. ასევე ჩვენს აქციაში ჩაერთნენ ბოლნისის ახალგაზრდული კლუბის წევრები, აგრეთვე კერძო სკოლა დავითიანის ბავშვები დაგვეხმარნენ, ადგილობრივი სკოლის ბავშვები და მხარდაჭერა გამოგვიცხადა აგრეთვე არასამთავრობო ორგანიზაცია ბოლნისის სენის სახლმა და ბოლნისის მაჟორიტარმა გოგი მეშველიანმა. დავასუფთავეთ ქვეშის ციხე, აგრეთვე 9 აპრილის მემორიალის მიმდებარე ტერიტორია.